კიდევ ერთი საინტერესო პროექტის შესახებ უნდა მოგიყვეთ იუსტიციის სამინისტროს ეროვნული არქივის პროექტი სახელწოდებით კვირის დოკუმენტი, რომელიც მიზნად ისახავს არქივში დაცული უნიკალური მასალის შესახებ საზოგადოების ინფორმირებას. დეტალებზე ნინო შავერდაშვილი მოგვიყვება. კვირის დოკუმენტი არის ეროვნული არქივის პროექტი, რომელიც მიზნად ისახავს არქივში დაცული მრავალფეროვანი და საინტერესო დოკუმენტების გაცნობა საზოგადოებისათვის. ანუ ჩვენ ყოველკვირეულად ვარჩევთ ერთ კონკრეტულ დოკუმენტს და თავისი საინტერესო ანოტაციით ვათავსებთ ვებ-სივრცეში. მიმდინარე კვირის დოკუმენტად შევარჩიეთ პირველი ქართველი ლოტბარი ქალის მაროთ არხმნიშვილის მოგონება, რომელიც ეხება 1918 წელს საქართველოს დამოუკიდებლობის დღის აღნიშვნასთან დაკავშირებულ ზეიმს. კონცერტის დამთავრების შემდეგ დიდი ბანკეტი გაიმართა კლუბის დარბაზში. თამადა იყო ნოე ჟორდანია. ფლეკური ითამაშა ქაქუცა ჩოლოყაშვილმა. მის დიდ ოჯახში ყველა მღერის. უფროსი ქალიშვილი თამარი რესპუბლიკის ხელოვნების დამსახურებული მოღვაწეა. მღერის ვაჟიშვილი, რძალი, შვილიშვილები. თვითონ იგონებს, რომ ზაქარია ფალიშვილს, მელიტონ ბალანჩივაძესა და დიმიტრი არაყიშვილს დიდი სურვილი ჰქონიათ, რომ ქალბატონ მაროს კონსერვატორიის დამთავრების შემდეგ სწავლა გაეგრძელებინა იტალიაში, რადგან ოპერას მაშინ არ ყოლია კონტრალტო, როგორი ხმაც ჰქონდა ქალბატონ მაროს, მაგრამ ეს გახდა შეუძლებელი, რადგან ეს მარტოხელა დედა იყო და უწევდა შვილების აღზრდა. მღეროდიო ისეთ პროგრამას, რომელიც იყო ბატონყმობის საწინააღმდეგო და რუსი ჟანდარმები მისმენდნენ შუბშეკრულნი, მაგრამ ისე ხიბლავდათ ჩემი ხმა დასასჯელად ვერ მიმეტებდნენო. ბევრი საინტერესო მასალა მიმოწერა, აგრეთვე გვაქვს მაგნიტოფილზე ჩანაწერებიც და ამ ყველაფრის გაცნობა კიდევ ერთხელ დაგვაფიქრებს თუ როგორი ძლიერნი არიან ქართველი ქალები.